პარლამენტში, პარლამენტის იურიდიულ კომიტეტში მიმდინარე საკითხის განხილვა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხის, ანუ დარჩეს თუ არა სპეცსამსახურებს სატელეფონო წვდომის გასაღები, ამაზე უკვე რამოდენიმე თვეა ფაქტურად მიდის მსჯელობა, ჩვენ რამოდენიმე თვის წინ დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია, რომ აუცილებელია წვდომის გასაღები იყოს სპეცსამსახურების ხელში. ასევე მე წამოვიღე, ესე იგი, გავეცანი რეპორტიორის გვერდზე, ბატონი ლაშა ტოღუშის და ქალბატონ ეკა გიგაურის პოზიციას აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ვფიქრობ, რომ ბევრად უფრო პრაგმატულად და დაბალანსებულად ვსჯელოს ბატონი ლაშა ტოღუში აღნიშნულ საკითხთან მიმართებაში, უფრო გაშიფრავს იმ აუცილებლობას, თუ რატომ უნდა იყოს სპეცსამსახურების ხელში აღნიშნული პრინციპიდან გამომდინარე წვდომის გასაღები და რა თქმა უნდა ვეთანხმები ბატონ ლაშა ტოღუშის პოზიციას, მაგრამ ჩვენ უფრო გვინდა დაკონკრეტება ჩვენი პოზიციის აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ესე იგი, 25 სექტემბერს ჩაუბარეთ ოფიციალურად განცხადება, მიმართეთ იურიდიულ კომიტეტს და დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია. ასევე რა თქმა უნდა უახლეს მომავალში იმედს გამოთქვამთ, რომ ჩვენც ვიქნებით ჩართული აღნიშნულ საკითხის განხილვაში. ესე იგი, კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ ჩვენმა ორგანიზაციამ, პრესკონფერენციაზე პარტნიორ ორგანიზაციებთან და უფლებამცველებთან ერთად რამდენიმე თვის წინ დააფიქსირა პოზიცია თუ რატო უნდა ქონდეს სპეცსამსახურებს ოპერატორ სატელეფონო წვდომის გასაღები, უფლებამოსილება და წვდომ, ანუ უფრო პრივილეგირებული რატო უნდა იყვნენ. ესე იგი, გლობალური ტერორიზმის ფონზე, რომლის წინააღმდეგ ბრძოლაში საქართველო აქტიურად არის ჩართული, ამერიკის შტატებს და სხვა პარტნიორ ქვეყნებთან ერთად, ამასთან ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან გამომდინარე, როდესაც ხელისუფლების პოლიტიკური ოპონენტები მათთან ასოცირებულ ორგანიზაციებს მედიაში გავრცელებულ ინტერვიუებით აქტიურად ცდილობენ ეროვნულ სპეცსამსახურებს სახელმწიფო უწყებების დისკრედიტაციას, როგორც საშინაო, აგრეთვე საგარეო არენაზე, და ესე იგი, საერთოდ ამ მიზეზებიდან და სხვა კიდე ანალოგიურ მიზეზებიდან გამომდინარე, მიგვაჩნია, რომ აუცილებელია ქართულ სპეცსამსახურებს გადაეცეს სატელეფონო კავშირზე წვდომის ეგრეთ წოდებული გასაღები. ეხლა ეს ჩვენ ხედავთ, ეხლა ესე იგი, ჩვენ ვიცით, უცხოური კომპანიები არიან, ბილანი არის რუსული უცხოური კომპანია, ესევე ახლა ჯეოსელი იყო, თუ არ ვცდები, თურქული იყო, ამჟამად ფინლანდიელები თუ, ну, ესე რა, ის უცხოური კომპანია, მაქტი GSM-ი, ну, ქართული ამერიკული კომპანია და ეს სიტყვით ეხლა აქედან ჩამოთვლიდან ეხლა ჩვენ ვიცით პოლიტიკურ პროცესებიდან გამომდინარე რისკის სფერო უკვე სპეცსამსახურებს ფიქრობ განსაზრული და ნამდვილი და გააზრებული ექნება, თუ საიდან რომელმა მობილურ ოპერატორებმა შეიძლება რისკის სფეროს წყარო გახდეს, რომ რაღაცა საუბრებმა გაჟონოს, თუნდაც სახელმწიფო პირველი პირების ურთიერთშორის საუბრებმა გაჟონოს სპეცსამსახურებში, თუნდაც ციხეებში პატიმრების საუბარმა, რაც უახლოეს კვირეებში შევესწარით ეკატოსტატის გადაცემაში. ამიტომ ფიქრობ, ეს აუცილებლად უნდა იყვნეს სპეცსამსახურების კონტროლის ქვეშ აღნიშნული მობილური ოპერატორების გასაღებები. მე ეხლა ამ თვითონ მობილურ ოპერატორს უნდა ქონდეს ერთი გასაღები და მეორე შეს ხო? ხლა პროვაიდერის ფიქრობ, რაღაცა დანამატი რგოლი გამოდის, ფიქრობ აუცილებლად შინაგან საქმეთა სამინისტროს უნდა ქონდეს და მობილურ ოპერატორთან შეთანხმებით, ვინაიდან ის არის კერძო კომპანია, მაინდამაინც რა თქმა უნდა ეხლა კერძო კომპანიის ინტერესები დაცული უნდა იყოს, მაგრამ როგორც ეხლა აქ არგუმენტირებულად წარმოთქვი, გლობალურ ტერორიზმის ფონზე თავად ამერიკის შეერთებულ შტატებშიც
ზოგიერთ შტატში, როგორც არის სიკვდილით დასჯა, ასევე არის გამკაცრებული აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ტენდენციები. ეხლა ის ეხლა განვითარებულ ის ეხლა ზოგიერთ არასამთავრობო ორგანიზაციები აკეთებენ განცხადებას, რომ განვითარებულ ქვეყნებში მხოლოდ მობილურ ოპერატორებს აქვთ. Ну ехла машина, ацец არ დაუკონკრეტებია, ეს ძალიან ზოგადად იზახიან. აბა რომელ ქვეყნებში? Да плюс ამას კიდე ეს ჩვენ განვითარებული ჩვენ მათ განვითარებადი ქვეყანა და პოსტსაბჭოთა სივრცე წარმოადგენს. ჩვენ ძალიან ცივი გამოსულება, როდესაც სულად იყენებს. აი ზუსტად უნდა გამკაცდეს. Ара, ხოდა უნდა გამკაცდეს კონტროლი. მისმენთ პატუცემულო მაქსაკიძე აი თქვენ თქვით მაგას მე ხა შეგაცხრებით შინაგან საქმეთა სამინისტროს რო ქონდა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბოროტად გამოიყენა ანუ მე აქ დიახ მაგრამ მაშინ მე იცით რა არის მე ხა სპეცსამსახურების ხა თუ გამოიყენებს მერთან უნდა გარკვეული პასუხისმგებლობა უნდა მოეთხოვოს სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან მაგრამ მე სხვა რამის თქმა მინდა რა ჩვენ ახლა გამოვიცხავთ იმას, რომ სააკავშირო დაუკვეთოს რომელიმე კომპანიას, გადაუხადოს რამდენიმე მილიონი და რაღაცები ჩაიწეროს და შემდეგ გამოაგდოს ესე ხო? ანუ ვის პასუხისმგებლობა? მე შინაგან სამინისტრომ უნდა უკაცრავად და დევნა უნდა დაუწყოს კომპანიას, ხოლმე დაუცხებს, რომ გამოაშკარავდეს ეს ფაქტები. არა, ну майнц кერძო კომპანიის დევნა, აი ესეთ ჩიხურდა, ესეთ გაუგებარ სიტუაციაში რომ არ მოხდეთ, ამიტომ თავი დამეჯობია, თავი დავიზღვიოთ, სპეცსამსახურებს დარჩეს და გაკონტროლდეს თვითონ სპეცსამსახურები. ჯობია გაკონტროლდეს იმ კანონის კაც ჩარჩოში მოერჩეს, რომ ანალოგიური მოგოექცეს, რომ ანალოგიური არ გამოერდეს, მაგრამ ჩვენ ვიცით ესა, ჩვენ ვიცით ის, რომ ესე იგი კი ის ცუდი იყო, რაც იყო, ცუდი პრაქტიკა, მაგრამ ხელისუფლება ახალ ხელისუფლებას ცდილობს, რომ გამოასწოროს ის მახინჯი პრაქტიკა, ნაბიჯ-ნაბიჯ, უცბად არაფერი არ ხდება სამწუხაროდ და იმეც ვიტოვებთ, რომ ესე იგი კიდევ მეორეთ, რომ მობილური ოპერატორების შეთანხმებისთანავე, რა თქმა უნდა, შინაგან სამწუხაროს უნდა დარჩეს ეს კონტროლი, ვინაიდან კიდევ იძახი ხელისუფლების და სახელმწიფოს წრებმა ბოროტად არ გამოიყენონ. ამის რისკი არსებობს, ეხლა ახლა სულად ანალიტიკურ მსჯელობას ვერ გავშლით, მაგრამ თუმცა ეგეც შესაძლებელია. ეხლა ასევე მინდა, ესე იგი ჩვენ დაახლოებით, ჩვენ ერთი თვის წინ ზუსტად ეხლა 20 აგვისტოს ჩავატარეთ 25-26 აგვისტოს ჩავატარეთ პრესკონფერენცია, მიმართეთ პრეზიდენტის ადმინისტრაციას, რათა ჩვენი ორგანიზაციები ან ერთ-ერთი ორგანიზაციის კოალიციდან ჩართული ყოფილიყო შეწყალების კომისიის მუშაობაში. რადგან ჯერჯერობით წერილი პასუხი არ მიგვიღია, აღნიშნულ საკითხთან, წერილი პასუხი არ მიგვიღია აღნიშნულ საკითხთან გამომდინარე, გინდა კიდეს განცხადება გავაკეთოთ ამ საკითხზე. ესე იგი, 27 აგვისტოს წერილით მათ პრეზიდენტს ადმინისტრაციას, რადგან ჩვენი ორგანიზაციის კოალიციდან ორგანიზაცია ჩართული ყოფილიყო შეწყალების კომისიის მუშაობაში. რაც მიგაჩვენებ ხოლმე პოზიტივის მონტან იქნებოდა. როგორც ჩანს პრეზიდენტის ადმინისტრაციას შეიძლება ითქვას გასულია მომსახურების ზონიდან. აგრეთვე უკვე ერთი თვეა როგორც მინიმუმ წერეზე პასუხსაც არ იძლევიან. ეს უყურადღებობა და დაუდებრობა აპარატის სამსახურის მხრიდან. ან ამ ინფორმაციას საუცილებლად მივაწვით ინფორმაციის განვითარების ინსტიტუტს, ანუ AIDF-ის სახალხო დამცველს, რათა საკითხი მოხდეს წლიურ ანგარიში. პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან ჩვენი ორგანიზაციის მიმართ დისკრიმინაციული შერჩევი ტენდენციების გაგრძელების შემთხვევაში, თუ კიდევ გაგრძელდა უყურადღებობა და ასე შემდეგ, უფლებას ვიტოვებთ მიმართოთ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს და საელჩოებს, აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსებს, რათა შეახსენონ პრეზიდენტის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებების და თავისუფლების დაცვის შესახებ. ხოლო აქვე ახლა პატარა ციტატა, სანო ასე იგი ანალოგია, ასევე ახლა ურჩევდი პრეზიდენტის ადმინისტრაციას, პრეზიდენტის რჩევლებს, თუნდაც თავად ბატონ მარგულაშვილს, გიორგი მარგულაშვილს, რაც შეეხება არასათუ ორგანიზაციის ჩართულობა მიმართა პრეზიდენტის რჩევლებს, იუსტიციის მინისტრის ქალბატონ თეა წულიკიანისგან მაინც გადაიღონ მაგალითი თუ რა დადებითი შედეგის მომტანი არასათუ ორგანიზაციების ჩართულობა კომისიებში. ბატონო გიორგი, თუ ისწავლით ქალბატონ წულიკიანისგან ბევრ ამის უკეთესი იქნება. ხო, ასევე გვინდა ასევე პატარა კომენტარი გავაკეთოთ. გვაქვს ინფორმაცია, რომ ასე იგი ჩვენ ვიცით ახლა ბოლო კვირაებში იყო ესეთი
Михаил Саакаш Оджахс Цевропс Даухадагис Конеба, Саакашвилис Конебац Даухадагис. Ахла, Минда Аганишнудан Мартебаши Идеет Комета Кавакетом. Здесь гуакс информация, что Саакашвилма, Михаил Саакашвилма, Русевис Оджахс, Пули Ашон, если мог цитата, то что либо. Ану, Ориата, Сруатет, Мецелепши Холандидан, Шемой Ханес, Италия автобусе визитра, но жангиане се чалебши и ми тоа мрам дзголеб тан гаса убре би се дегад, чуени дзголеб би титон кумако пиле би укне нам банкане би схарискит. Ага се укат срва да запрулши турме радиатори и се маграт схелде бодар халхи ухде бодар сицхизган мере камортес радиатора би конденционере би да сајето титон дзголеб кумако пиле би укне ама банкане би техникори მოწყობილობის და თვითონ მოსახლეობაც. მე რაღაც გარკვეული პერიოდის მეკიდეც ყალი ჩადიოდა საერთო ავტობუსებში და ფაქტურად რაღაცა ისე ვთქვათ რაღაც კოსმეტიკურად გარემოტებული ავტობუსები ჩამოიყვანეს ფაქტიურად შეიძლება ითქვას ჰოლანდიიდან. რაც შემდეგ ერთ წლის მერე უკვე უმეტესობა ავტობუსები, გრძელი ჰოლანდური ავტობუსები ექსპლუატაციიდან გამოვიდა და ნუ სიტყვით ამოიღეს შემდეგ საქალაქო სატრანსპორტო მოსახურეობიდან. ხო, ესე იგი, საინტერესოა ამ ავტობუსების შემოყვანისას რა თანხები დაიხარჯა, ვისი თანხები დაიხარჯა, მაშინდელმა მერის იულის სამსახურმა რა ხელშეკრულება გააფორმა, რამდენად სწორად გააფორმა და რა თანხები დაუჯდა სახელმწიფოს ამ ავტობუსების შეძენა და რამდენად მიზნობრივად დაიხარჯა ეს თანხები. საინტერესოა ასე მერიას მიმართა აღნიშნული საკითხი თემა შეისწავლოს და გადაცეს ფინანსურ პოლიციას, ასევე მიმართა ფინანსთა სამაგებრო სამსახურს დაინტერესებს აღნიშნული საკითხით. ასევე საინტერესოა მოხდა თუ არა ფულის გათეთრება. სააკაშვილის სიმამის ჰოლანდიური ფირმის მეშვეობით მიმართა ფინანსთა სამაგებროს პროგრამას დაინტერესებს აღნიშნული საკითხით. მოსმენებთან დაკავშირებით რამოდენიმე სიტყვით შემოვიფარგლები და ჩემი კოლეგის დაფიქსირებული პოზიციას დავამატებ იმას, რომ როდესაც ქალბატონი ეკა გიგაური ამბობს, რომ ანუ ჩამოსული არიან ევროკავშირის ექსპერტები, ჯერ საინტერესოა ეს ადამიანები რა საკითხის ექსპერტები არიან. ეს ერთი. ჯოზეფ კნატაჩი და გრეჰემ სატონი არიან ისეთი ქვეყნებიდან, სადაც მაღალი პოლიტიკური თვითშეგნება და მათი სახელმწიფოები არადგას იმ საერთაშორისო ანუ სამეზობლო პოლიტიკაში იმ პრობლემების წინააღმდეგ, როგორიც ჩვენი ქვეყანა. საინტერესოა, როდესაც ვამბობთ, რომ ამბობენ და აფიქსირებენ პოზიციას, რომ მოსმენები გადაეცეს მობილურ კომპანიებს. ხომ ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში არც ერთი ქართული მობილური კომპანია არ არის. შესაბამისად, თუ ეს კომპანიები აიღებენ მხოლოდ ამ კომპანიებს ექნებათ, ანუ ერთგასაღებიანი სისტემა იქნება და მხოლოდ ეს კომპანიები აიღებენ ამ მოსმენებზე წვდომას, ჩვენ დავდგებით იმ საშიშროების წინააღმდეგ, რომ ეს შეიძლება ვინმე ჩვენი სახელმწიფოს, ანუ სახელმწიფო საიდუმლოებები გამოყენებული იქნას ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. ეს პირველი. რაც შეეხება იმას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდეს ნუ ეხა ფართო უფლება, ეს უკვე სხვა საკითხია, შეიძლება ოქროს შუალედის პოვნა, იგივე მაგალითად ორგასაღებიანი სისტემა, მაგრამ საინტერესოა მეორე გასაღები ვის ხელში უნდა დარჩეს, შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ მობილური კომპანიის ხელში და ამას ჭირდება დისკუსია არა ერთ და ორკვირიანი და არა ერთ და ორსხდომიანი ფართო დისკუსიებია საჭირო ამ საკითხთან დაკავშირებით და არ უნდა იყოს მხოლოდ რამოდენიმე არასამთავრობო ჩართული და ან მხოლოდ ორი ექსპერტი ევროსაბჭოდან და სხვა კომისიები და ადამიანთა უფლებების საერთაშორისო დაცვის საერთაშორისო ბევრი ორგანიზაცია არის. მე ერთ უბრალო მაგალითს მოვიყვან. 11 სექტემბრის შემდეგ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო მოსმენებზე, ფარულ მოსმენებზე უფლება. ანუ და ისინი არავის არ ჩაუგდებენ ამ მოსმენების უფლებას ხელში. წარმოვიდგინეთ, რომელიმე კომპანია რო ახორციელებდეს და საიდუმლო სამსახურებს ამერიკაში ამ შესახებ წვდომა არ ქონდეთ, ხო? ეხა იმ საერთაშორისო საფრთხიდან გამომდინარე, რომელიც ტერორიზმი უქადის ამერიკას, ძალიან დიდი პრობლემების წინაშე დადგება ქვეყანა. ასევე მე მართლა მაინტერესებს, რომელი ევროპული ქვეყნები არიან მხოლოდ მობილურ ოპერატორებზე დამოკიდებულები, რომ მათ მოსმენაზე არიან ფაქტიურად სახელმწიფო უშიშროება დამოკიდებული, როგორ მოუსმენენ ისინი რაიმე
ინფორმაციას მასში, როდესაც ახლო აღმოსავლეთში, არ გათვიცით როგორ ვითარებაცა და შესაბამისად ძალიან დიდი პრობლემების წინაშე დგას ევროპა, ნუ ევროპა, ევროპული უსაფრთხოება შეიძლება თამამად ითქვას. ახლა სულ ცოტა ხნის წინ რამოდენიმე დღის წინ ბრიტანეთში თემთა პალატა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეგრეთ ახლო აღმოსავლეთში სირია ერაყის ტერიტორიაზე შექმნა ახალ ტერორისტულ დაჯგუფებას საჰაერო ანუ საჰაერო დარტყმებს განახორციელებს, რადგან თუ ისინი ამ აღმოსავლეთის ტერიტორიას ბოლომდე აიღებენ და მათ შორის ერთ-ერთი ქართველი ამ ემირია უკვე ალშიშანი, ეგრეთ წოდებით თარხან ბათირაშვილი, უკვე ისინი ევროპულ უსაფრთხოებას, ევროპას გაუმეზობდებიან, მთელ ხმელთაშუა ზღვაზე კონტროლს აიღებენ და შეიძლება ძალიან დიდი პრობლემების წინაშე დადგეს ევროპა. სწორედ ამ ეს საოცრებლად უნდა ეხა ექსპერტ ჯოზეფ კნატაჩის და გრეჰემ სატონს წინააღმდეგ მე არაფერი არ მაქვს, მაგრამ მე ვფიქრობ ამ ადამიანებს სულაც არ აქვთ გათვითცნობიერებული ის საერთაშორისო და რეგიონალური პრობლემები, რომელიც წინაშე დგას საქართველო, ხო? თუ გავითვალისწინებთ იმასაც, როგორი საერთაშორისო პოლიტიკას აწარმოებს დღეს თურქეთი, ეგრეთ წოდებული ნეოოსმანიზმი, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩვენი ოკუპანტი მეზობელი როგორ პოლიტიკას აწარმოებს ომის ქარცეცხლი დაანთო შუა ევროპაში და ფაქტიურად ევროპამ შეიძლება ითქვას, რომ გარიგებაზე წავიდა მასთან, იმიტომ რომ ტერორისტთან საბრძოლებლად ახლო აღმოსავლეთში ჭირდებათ რუსეთი, თუ გავითვალისწინებთ სხვა მნიშვნელოვან პრობლემებს, რომლის წინაშეც ჩვენი ქვეყანა დგას, საგარეო თუ საშინაო პოლიტიკაში, როდესაც არის პარტია, რომელიც ყველანაირად ცდილობს პოლიტიკური დესტაბილიზაცია შექმნას ქვეყანაში, მე ვფიქრობ, რომ რომელიმე მობილურ ოპერატორზე, ან თუნდაც არასამთავრობო ორგანიზაციებზე, მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციებზე, რომელთა ნაწილი კაცმა არის ის, საიდან ფინანსდება, რა წარსული აქვთ და ზოგიერთი მათგანი თავის დროზე ნაციონალური რეჟიმის, სისხლიანი რეჟიმის ტაშის დამკვირვებლებს წარმოადგენდნენ, ალბათ ერთ გასაღებიანი სისტემა ყველაზე ძალიან ცუდი იქნება ჩვენი ქვეყნისათვის და უფრო ოპტიმალური ვარიანტი ალბათ ორ გასაღებიანი სისტემა, თუმცა აქაც დისკუსია და დისკუსია საჭირო. რაც შეეხება ჩვენს შეტანილ განცხადებას, მონიტორინგთან დაკავშირებით შეწყალების კომისიის, ჩვენ მივიჩნევთ, რომ კომისიას აუცილებლად ჭირდება მონიტორინგი. ჩვენ არ ვამბობთ, რომ მხოლოდ ეს ჩვენი არასამთავრობოთა კოალიცია უნდა ჩაერთოს ამაში, მივესალმებით კიდე სხვა არასამთავრობოების ჩართვას, რომლებიც არ არიან აღნიშნულ პროცესში ჩართული, რადგან ამ შეწყალების კომისიის მუშაობა ბევრ კითხვას ბადებს ცალსახად და ეს კითხვები, რომ აღარ გასდეს საზოგადოებაში, ადამიანებში, რომელთაც ყავთ პატიმრები და არიან ადამიანები, რომელთაც ნამდვილად ეკუთვნით შეწყალება, მაგრამ ისინი არ გამოდიან და ბევრად უფრო მძიმე მუხლით გამოდიან ადამიანები, სწორედ ეს კითხვები რომ არ არსებობდეს და რომ არ იყოს კითხვის ნიშნის ქვეშ დამდგარი შეწყალების კომისიის მუშაობა რამდენად სამართლიანი, ამიტომ პრეზიდენტის მრჩეულებს, ბატონ პრეზიდენტს თვითონ მივმართავთ, რომ ფართო ჩართულობა იყოს და მონიტორინგი იქნას გაწეული აღნიშნულ კომისიასთან დაკავშირებით.